Kollege, aber schön, dass Kamakze Frankfurt ist ganz groß. Und zwar haben wir in der Türkei sich gut gemacht. Erti, Ratschech, aber schönes Kollegas, Baton, Leon Habeischus, Kuschini, Otasie, Nebebe, jetzt kam Zeba, Midis, sogar das Tuschelomaniaris, Tuschei, Zeba. Говорит, цала доба, цала доба, цала доба, цала доба. Чуен гушин вихилец, политикосебис мир, акция ромелит политикосебис мир, икина гадаздили цала добаш. Нахе чуен гушин, дрес Мои смерть, мешая с акцией, сканцева дебама, стака в шеребит, турогони зала добрые, хастияти, конда гушин акция. Амитом. А это кое-где с реакциями зачем? Тру ашеги злият, адекватори, адекватори реагируют. Это меоре. Трес ганхилис процесси. Тот амитом их отрасовый кола конструкцию. Гушин рамденими. Рамденими, рамденими депутаты с хрида, нико мукара. Мандатуры без мимарт, рамдели мы депутаты шкода, мандатуры с мимарт, его мукара, ром рават спрей смога схавта, а се шемдек, амитам хуэла, хуэла и хавит корректули, хуэла и хавит корректули, регламенты с михедит, ну кури харт адгилда, хуэла и хавит корректули. Квакс регламенты, регламенты с михедит адгилда, кури лиарикос, мокцем, гапт хилебас, ардай морчилебит, цесепс, ардай морчилебит, цесепс, дагатовебидет, дар бас. Моглец, эсарис процедура, рачуен квакс. И хавит регламенты с парк лепши. Кушин, кидерхел, модит кидерхел, ганмарта. Кушин, кушин, кушин. Кушин, кушин, калбатоно эка, кушин, кес мой смене, мачори, кушин, кадревский сидац хедал, дита, акаци хавит, кен, мой смене, дрес мачори, шиас акциамисус, ганц хадеба, кушин, мохта, парламент, шеноби, сукано, но пикети реба, политику лидеры без хрида, на вас полас хедал, дит, пида, этерши, пикети реба, рацарис, рацарис, икети реба. И где реба мокта, ну хвала вхедавдит, хвала вхедавдит, там спида приятащи, эсарис, уканону акти. Туб сур протестис гаму хатва, амистис аршелов шидобиян формеби, роца гац дебат, кэри протестим шидобиян формебс, амшем тхуэши шиян сакт самнисту арис, валдебули чайриос, там акенан гаум динаре, вина мадлова гада ухаду, шиян сакт самнисту асром, узумен кот эсригис авдгена, кушив хедавдит, там хвалапес. А че хеба батон Леван самосад? Эсет хвелам хо пида приятельши нахет. Хвелам нахет пида приятельши. Рац мухта, рогор мухта. Ама зе гаму дзие бац икнеба. Да икнеба батон Леван сашвале баром мачори ставис амсагита накавшилебит гаму дзие спарглепши. Эса образ. Хвела пери гадаге булияли. Хвелам нахет пида приятельши рам мухта. Хвела тавис дашнуэбс гаму итанс. Самарт лебру дашнуэбс гаму итанс гаму дзие ба. Батон Леван Свитце, Батон Леван Свитце, меха сашуа Леванста. Оли тут еще я тухнусь. Алла теха бюрс кихары гатро. Дахе, другой сахияк. Арги, арги, тво. Твоар кихары гатка аргия. Калбатоно Саломе, батон Левани Саубровста, икнем дабзандит. Калбатоно Саломе, Калбатоно Саломе, дабзандит ушелем. Сакви скурши вида чага кедот. Арга интересен, трамбов, да? Шемов кедот, эртвал шимайнц. Орочи, орчемов кедот, маграм. Эрчи майнц, так, Олеге Бихар, да? Эртми трамбов, да, реалобаши. Ахал газда. Пауш цитревнен, робокопе би оца интервью с визлеводи акциязе да эспильда би летерши икон. Цхадия робурски дамина хез бауши ро шегалдат. Ауэ марти ам бауши скедров, ихне варца икварот. Паушу я, да, ихне баси арбо эксет.
ამის შემდეგ როცა უკვე სპეცნაზის რა ეს ხარებას დაჯგუფების ალყაში მოხდი სხვათა შორის დაახლოებით აი საათი რომ გითხრათ რომ ახსოვს ზუსტად არა მაგრამ აი 10-15 წუთის განმავლობაში აგრძელებდა და მე ვიდა ჩემი კოლეგები ხართ ყოველ შემთხვევაში და გითხრათ რას ლაპარაკობდით თუ გაინტერესებთ როცა ასე ვთქვათ გითხავდნენ მეუბნებოდნენ რომ შეგრძელიერა გაქვს და ხელისუფლებას აკრიტიკებ მუდმივად და იქნებ გაჩერდე აი ხა ბატონ ლევან ესე არ გამოვა სამხრივად საუბარი კიდე ერთხელ მერე ისაუბრეთ ხალხო თქვენ დროში რამდენი ძგიდათ ხო შეიძლება ორ წუთი მომესით მეც ვერ შეგაწუხებ ზანაც რომ მიდოდეს იძახოდეთ რომ ბოკალიც და თქვით რომ მერე თავი დაარტყა ამბობდრეთ რომ მე უნდა მეთქვა რომ ჩმორი ვარ და ამ შემთხვევაში აღარ გამლახავდეთ ცხადია ეს თუფურება არ მივეცი რატო წემი ხართ გადაღებული აქვს ტელეფონით თქვენ მაინც განახებენ ხო და ესე ამბობდეთ რომ თუ მეტყოდი რომ ჩმორი ვარ აღარ დაფარცხავდნენ ამაზე პასუხი როცა მიიღეს კიდე უფრო მაგრამ მოხდა სხვათა შორის ოღონდ ეხა მოკლე დავამთავრებ ბევრი რო არ შეგაწყვიტო თავი ბატონო შალვა ვიცი რომ მოგბეზდა ჩემი საუბარი უბრალოდ ეს არის რუსეთი ხა რასაც ხედავთ ჩემ სტანზე და ჩვენ და საწუხაროდ ასე გაიგვიზა ძალიან ბევრმა ბავშვმა თქვენ შეიძლება გაგიხარდათ ეხა ხაბეიშვილს ესე რომ მაგრამ ჩვენ შვილებს დაძდებდნენ ესენი იქ მე მახსოვს აქ უპირველესობის ლიდერმა გააკეთა განცხადება რომ ერთი ახალგაზრდის წმისგერიც არ გვიღირს არანაირ კანონათო მიუხედავად ყველაფრისა აღდგომის კვირაა და ღმერთმა შეუნდოს ყველას ვინც ასე მოიცა მაგრამ მე კიდევ ერთხელ გთხოვთ და მერე დავტოვებ დარბაზს უბრალოდ არ მაქვს შესაძლებლობა რომ კითხვები დავსვა ფიზიკურად გადავაადგილდები ფეხი თქვენ შეიძლება კადრი ნახოთ ეტლის და ასე შემდეგ მაგრამ არ არის ეგები უბრალოდ თაბრუ მეხვევა დიდხანს ხო და მე კიდევ ერთხელ მითხოვთ რომ აი ჩემი თვალით ვარ გაინტერესებს თავარ ოპოზიციონერ პარტიის თავმჯდომარეს ასე რომ უსწორდები აქ ქვეყანაში მაინდამაინც დემოკრატიის მაჩვენებელი არ არის იმ ახალგაზრდების გამო ვისაც თვის ღერით ჩამოუვარდა თავის ქალაშიც ურტყეს და დაალურჯეს მე გთხოვთ კიდევ ერთხელ რომ გითხათო დიდი იმედი მაქვს თქვენი არა იქნებ ეს კანონი გაიტანოთ ხუთი თვე არჩევნებამდე დარჩენილი გაივლის ამ თვალიდან შეიძლება ვერ გამოიხედა მაგრამ ქვეყანა გამოიხედა ხუთი თვის მერე ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანურად გცხოვს კაცო გავიგე რომ იყინებ ოღონდ სხვათა შორის ყველა გალახვაზე ერთ-ერთზე არასდროს არ მოდია ხოლმე ხა სპეცნაზი იყო და ბოდიში ვერ გაუკლავდი ხო აი გასაგებია ბატონ ლევან გასაგებია ხო შეწყვიტეთ კანონის გახილვა და თუ არ შეწყვიტავენ აი გასაგებია ბატონ ლევან გასაგებია თქვენ დავიდავს ბორჩი ბატონ შალვა ბორჩი კი ბატონ კიდევ ერთხელ გთხოვთ გადადეთ კანონის გახილვა ხუთ თვეში არჩევნები ხალხმა გადაწყვიტოს და მეორე თუ ამას არ ეკეთებთ საქართველოს მოქალაქეებს მოუწოდებ გამოდით ყველა უნდა გამოხვიდეთ გარეთ და დაიცვათ ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესები მადლობა კარგი მოგლეთ კიდევ ერთხელ ყველა ნახეთ კადრები რაც მოხდა თქვენ იქნება გამოძიება ყველაფერი გამოჩდება მაგრამ კადრებიც ნახეთ და ყველას მოგიწოდეთ კიდე ერთხელ ყოველ ჯერზე როდესაც საქცია იყო თქვენი პოლიტიკოსების ხრიდან იქნა გადაზდილი ძალადობაში ყოველ ჯერზე მოწოდებები პიკეტირებაზე რაც აკრძალულია კანონით და შეგახსენებთ კიდე ერთხელ თქვენ თუ გცურთ რაიმეს გაპროტესტება გააპროტესტეთ მაგრამ პიკეტირება პოლიციაზე ძალადობა პოლიციის შეურაცხყოფა ქვების როლა რა ჩვენ გუშინ ვიხილეთ და ეს დღეები ზოგადად ხედავთ ყოველ ჯერზე ზუსტად თქვენ პოლიტიკური ლიდერები გახართ მე პირველ ხაზში რომლებიც იჩენთ აგრესიას პოლიციის მიმართ ქვებს ესვრით და ასე შემდეგ ამიტომ დაემორჩილეთ თქვენ თუ გინდათ ევროპა თუ გინდათ ევროპა არის კანონმორჩილება დაემორჩილეთ კანონს დაემორჩილეთ
კარგით, მოგლეთ ეხა აქ ვერ გვექნება პოლიტიკური განცხადებები, რატი იონათამიშვილს თხოვდა, გადავიდეთ შემდეგ საკითხებს. რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა ყოველთვის ნებისმიერი დაზარალებული და